შენ რო ვიდეო გადაიღე, ისე 100 ლარიანს გავაორმაგებო თუ 200 ლარიანსო. ისე რა მნიშვნელობა აქვს 100 დოლარიანი იყოს თუ გინდა. გახსოვს მაგ ვიდეოზე რა ამბები იყო? რა არ მახსოვს, მაგა რა დამავიწყეს, ხალხს ეგონა რომ ახლა გავკეთიო, ავშედიო, გამდიდრდიო და ვსიო მილიონერი გავხდებიო, რა უნაო ახლა ნებისმიერ ფულს და 100 ლარიანს და 200-იანს გავაორმაგებ და გამდიდრდებიო, მაგრამ ასე არ არის ახლა. ისე მართალი ხარ, ხო? მაშინაც მოატყუა, შევარდნაძემ მოატყუა მე მგონი, არ მახსოვს ახლა ზუსტად, ხო? ისო ფული შემეიტანეთო ბანკშიო, ხო და გაგიორმაგდებათ ისეო თანხაო, რასაც ანაბარს გახსნითო, ის გაგიორმაგდებათო, ხო და იმან გადააგდო ხალხი და იმან მოატყუა და ახლა მე რო ახლა რაღაცა ისე ზღაპარი მოვყევი ახლა მაგ დეიჯერეს <laughs> მაგ იყო დასაჯერებელი. დასაჯერებელი არ იყო მართალი ხარ მაგაში, მაგრამ არც ის მტყუანი ხარ იმაში რომ ტყუილი თქვი რამე, ახლა ნახდი თქვი ის რომ გაორმაგდებაო, მაგრამ თან ისიც დააყოლე რომ ვერ გამიყენებ გაორმაგებულ თანხასო, ხო და ახლა რაში გამტყუნებენ ახლა მაგამ ვერ გევიგი ახლა რა არის მაგაში პრობლემა ვერ ხვდები. მართალი ხარ, ხო, მე თავიდანვე ვთქვი რომ გაორმაგებულ თანხას ვერაფერში ვერ გამეიყენებ თქო და რაშიც წყობა გული ვერ ხვდები, ხო და კომენტარებს დავაკვირდი კიდე რომ ბევრმა აღიარა რომ აუ რა ყლევა რომ ამ ვიდეოს რო უყურე ბოლომდენო, ხო და ბევრმა აღიარება თქვა რომ აღიარა თავის თავზე რომ კაი ყლევა რო ხო და მაგაზე გამახსენდა ახლა. მოსაწევს ეწევა ერთი კაცი, ერთი რა ეწევა ერთი პიროვნება მოსაწევს და თან ამბობს რომ აუ ამას რო ვეწევიო რომ მაკლევებსო იძახის ხო და მეორე ეუბნება იქ ისიც ეწევოდა იმასთან ერთად და მაგე ბიჭო კი არ გაკლევებსო რო ეწევი ხვდები რო ყლე ხარო ხო და მაგ არ არის გასაკვირიო ხო და ისე არის ახლა ესეც ახლა ეს ვიდეო რო უყურა ხალხმა კი არ მიხვდა რომ ყლე არის ახლა რაფერ ვთქვა ახლა აღიარებენ ხო მაგრამ ახლა დამნაშავე მე რაში ვარ ერთი ის მითხარით ახლა რა ერთი მართლა ამიხსენეთ ახლა რა ვარ რამეში დამნაშავე რო აღიარებენ ახლა რომ ყლე ვარ რო იძახიან ხო და მე რა შუაში ვარ ახლა.